ზნა მდგომარეობის ან მოქმედების აღნიშნული სიტყვა. ზრდასრული ადამიანის ლექსიკონში 10000-მდე ზნა. მაგალითად. შრომა. ადამიანის მიზანშეწონილი ფიზიკური თუ გონებრივი მოქმედება. გარჯა. შეცნობა. ბუნების გარკვევა, არსის ცდომა. შთაგონება. შემოქმედებითი აღფრთოვანება. სამოქმედოდ განწყობა, აღზრა. ზრუნვა. მოვლა პატრონობა, ამაგის გაწევა. გაზრდა. განვითარების შემდეგ საფეხურზე გადასვლა, გადაყვანა. აღმოჩენა. მიგნება, ნახვა იმისა, რაც მანამდე ცნობილი არ იყო. დღეს მე მოგვიმზადეთ გებჟალია მსხლის ცხარე მურავით და სუნგულის ბუშტით. გადაფასება. არსებულ შეხედულებათა შეცვლა, სხვაგვარად შეფასება. გამოხატვა. გადმოცემა თუ გამოსახვა. გამარჯვება. ბრძოლის მოგება. ძლევა, წარმატება. ურთიერთობა. ვინმესთან გარკვეული დამოკიდებულება, მიმართება, კავშირი. მოძრაობა. პირველი, სიარული სვლა. მეორე, ცვალებადობა, განვითარება. მესამე, საზოგადოებრივი მოღვაწეობა, რომელიც გარკვეულ მიზანს ისახავს. მიღწევა. მისვლა, რომელიმე ადგილამდე. განხორციელება, შესრულება, წარმატება. გაგრძელება. დაძღებული მოქმედების არ შეწყვეტა. ცხოვრება არის ზმნა. იმოქმედე, არ გაჩერდე.